სოფლიოში ხორცის მოხმარება წლიდან წლამდე იზრდება, რაც მოსახლეობის რაოდენობრივ მატებას, ურბანიზაციას და შემოსავლის მატებას უკავშირდება. ხორცის უმთავრეს მომხმარებლებად ჯერაც განვითარებული სახელმწიფოები რჩებიან, მაგრამ ბოლო წლებში მკვეთრად იზრდება ხორცის მოხმარება განვითარებად სახელმწიფოებში, მათ შორის საქართველოში. ვალენტინ ტაგარტის დათვლებით 2022 წელს საქართველოს 192 მილიონი კილოგრამი ხორცი და ხორცპროდუქტი მოიხმარა, ანუ ერთ სულ მოსახლეზე მოხმარებამ 39 კილოგრამი შეადგინა. მოხმარების დიდი წილი ადგილობრივ წარმოებაზე მოდის და საქმიან საღამოში დღეს სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ. ხორცპროდუქტების ერთ-ერთი უდიდესი ქართული კომპანიის BUBU პლუსის მართულ პარტნიორთან ქეთი ვაშაკიძესთან. ქეთი, გამარჯობა. დიდი მადლობა თქვენ დროისთვის. Მოკლედ, დავიწყო ჩვენი საუბარი პრინციპში ბოლო 3 კვარტლის შეჯამებით 2024 დასასრულს უახლოვდება, რაღაც 2 თვე არის დარჩენილი. როგორი იყო განვლილი წელი კომპანიისთვის? საღამშვიდობისა პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის, ჩირნასთვის და ბიუბიუსთვის. ძალიან აქტიური წელი იყო, სწორედ ეს აღნიშნული წელი, ვინაიდან ჩვენ ამ წელს გავხსენით ახალი ხორცის გადამამუშავებელი საწარმო. აღნიშნული პროექტი ჩვენ დავაპროექტეთ გერმანულ კომპანიასთან ერთად, შემდეგ ევროპულ კომპანია აგროტოპთან ერთად და უკვე წლევანდელი წლიდან შუპს ჩირნა და ბიუბიუ ასოცირდება არამხოლოდ ქათმის ხორცთან, არამედ ქათმის ხორცისგან მიღებულ სხვა ხორც პროდუქტებთან, მათ შორის ქათმის ცეხვეული, სოსისები, მარინადები, ნაგეტსები. ეს არის ის გაზრდილი ასორტიმენტი, რომელსაც თავაზობ ჩვენს მომხმარებლებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ პირველი კომპანია საქართველოში, რომელსაც გააჩნია საკუთარი ნედლეულის ბაზა. ანუ ჩვენივე ახალი ნედლი ხორცისგან ვამზადებთ ყველა აღნიშნულ პროდუქციას. მაგალითად, წარმოდგენა რომ შექმნათ, ჩვენ ბევრი ჩვენი მომხმარებელი გვიკავშირდებოდა, ყიდულობდა ჩვენს პროდუქციას იმის რომ ბავშვებისთვის გაეკეთებინათ სახლში ნაგეცები, ფილეს ყიდულობდნენ, დაბეგვავდნენ, შემდეგ პანირებას უკეთებდნენ და სწორედ ჩვენი მომხმარებლის ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ შევქმნით ახალი პროდუქტი, ქათმის ფილეს ნაგეცი, რომელიც 100%-ით ქათმის ფილესგან მზადდება. შესაბამისად, შევცეთ, რომ ჩვენი მომხმარებლებისთვის დაგვეზოგა დრო და ენერგია და უკვე მზა პროდუქტი შეეძინათ ჩვენთან. აღნიშნული პროდუქტები აქტიურად არის გაშლილი ჩვენს მაღაზიებში, თუმცა აქტიურად მუშაობთ ასევე ქსელებთან, იმისას, რომ ყველა ეს ჩვენი პროდუქცია გაიშალოს უკვე ქსელებშიც. მოდი საწარმოს თემატიკა გავაგრძელოთ. დაახლოებით რა მოცულობის ინვესტიციაზე გვაქვს საუბარი და ასევე დაახლოებით რამდენ ადამიანს ასახმებს ახალი საწარმო? ანუ ეს არის დაახლოებით 25 მილიონ ლარზე არის საუბარი, რომლის ინვესტირებაც მოხდა ახალი საწარმოს ფარგლებში და დასაქმებული არის დაახლოებით 100-მდე ადამიანი, რომელიც ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობით არის დაკომპლექტებული. ეს ჩვენი საწარმო მდებარეობს სართიჭალაში, გარდაბნის რაიონში, რომელიც თბილისთან არსზე შორს არის და ყოველდღიურად აღნიშნული საწარმოდან ჩვენ უკვე შევძლებთ ჩვენივე მომხმარებლებისათვის ბევრი ფართო ასორტიმენტის წარმოდგენას. აი კიდევ ერთი ვისაუბრე ამ ნაგეტსა და კიდევ ერთი ახალი საკმაოდ საინტერესო პროდუქტი რა ჩვენ შევქმნით. ზოგადად ბაზარზე ძალიან მოთხოვნილია სოსისები. თუმცა არის სოსისები, რომელსაც ჩვენ წვავთ, როგორც წვავთ, ისე ხარშავთ. ანუ ჩვენ ამ მორხაში გამიჯნა მოვახდინეთ, ვინაიდან მოსახარში შეიცავს ნატრიუმის ნიტრატს, რომელიც შეწვის როს ხდება კარცეროგენი და აქედან გამომდინარე ეს ჩვენ გვაქვს ცალკე ხაზი მოსახარში ძეხვეული სოსისებისთვის, ცალკე შესაწვავისთვის. ასე რომ მოკლედ აქტიურად მუშაობთ იმისაც, რომ მაქსიმალურად თანამედროვე სტანდარტების და თანამედროვე პროდუქციის წარმოჩინება მოხდეს ჩვენი მოსახლეობისათვის. ხო, ეს ძალიან საინტერესო დეტალია, რადგან დარწმუნებული ვარ, ბევრმა ადამიანმა არ იცის ეს და რაღაცნაირად კარგი იქნება, რომ განაცხადოთ ცნობიერების სამაღლეს. ხადია, აუცილებელია. მოკლედ საწარმოსთან ჩაგეკითხებით, ეს თუ სწორად გავიგე, არის ძალიან დიდი საწარმო, სადა რომელიც მარაგდება ხორცით და უკვე უშუალოდ ამ საწარმოში ყველაფერი ასე ვენ ახსენეთ, უშუალოდ აქ ხდება ამის საწარმო. კი ბატონო, ანუ თქვენ მოგახსენებათ, რომ ჩვენ ყოველდღიურად ვახდენთ ახალი ხორცის მიწოდებას ბაზარზე, ანუ ჩვენ გვაქვს დიდი მეფრინველეობის საწარმო, ხორცის გადა სასაკლაო, კომბინირებული საკვები ქარხანა, ანუ ვერტიკალურად ინტეგრირებული საწარმო და ჩვენი მთავარი პროდუქტი არის სწორედ ასე ქათმის ხორცი, ანუ უმსხვილესი ქათმის ხორცის წარმოებლები ვართ ამიერკავკასიაში. და ეს არის სრულიად ახალი მიმართულება, ანუ მოსახლეობისთვის ბიუბიუ და ჩირინა იქნება არამხოლოდ ქათამთან ასოცირებული, არამედ ბევრად უფრო ფართო ასორტიმენტად, რომელიც სწორედ ასე ქათმის ახალი ხორცისგან მზადდება.
როგორც ვთქვით, ასევე BUBU-ს მიმართულებით არის საინტერესო სიახლე retail სექტორთან დაკავშირებითაც. საუბარი მაქვს ამ შემთხვევაში BUMART-ზე, უფრო ცვლად ამ პროექტის შესახებაც რომ მოუყვეთ მაგალითად. დიახ, ხანუ BUBU-ს მაღაზიები ჩვენ და BUBU-ს მაღაზია დაახლოებით 70-მდე, რომელშიც ყოველდღიურად მომხმარებლებს ის ახალი ხორცის შეძენა შეუძლიათ მომხმარებლებს მან, თუმცა ჩვენ გადაწყვეტთ ამ ერთად კიდე უფრო გაფართოება და ახალი ფორმატის მაღაზიების გახსნა, რომლებიც არის ბრენდი BUMART-ით. ეს ახალი ფორმატის მაღაზია არის 9 ამ მომენტში წარმოდგენილი თბილისში. ამ მაღაზიებში მოსახლეობა შეუძლია შეძენოს აი ეს ახალი ფართო ასორტიმენტი ეს ხორც პროდუქტები, რომელსაც ჩვენივე საწარმოში ვამზადებთ, ასევე ნედლი ხორციც, ოღონდ შეფუთული სახით. ანუ შეფუთული სახით და კიდე ჩვენ აქტიურად მუშაობთ იმაზე, თუ რა პროდუქტების დამატება შეგვიძლია, რომ იმისთვის რომ მომხმარებლებს მაქსიმალურად საინტერესო და კომფორტული იყოს უკვე ჩვენი ახალი ფორმატის მაღაზიებში მოსვლა და პროდუქციის შეძენა. ანუ სუპერ მაღაზიები ხორცისათვის. ანუ ხორცი ძირითადი, არა, ძირითადი აქცენტი არის ხორცი, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი სიძლიერეც და ცოდნაც არის სწორედ რომ ხორცის მიმართულება. კეთი, გეოგრაფიული გადანაწილება როგორ არის? თბილისში გასაგებია რომ სავარაუდოდ უფრო მეტი მაღაზია იქნება, მაგრამ რეგიონებშიც რეგიონებშიც არის BUBU-ს აქვს რეგიონებშიც მაღაზიები, დიდ ქალაქებში, ეს იქნება ქუთაისი, ბათუმი, თუ ზუგდიდი, თუ გორი, ანუ ამ ყველა ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რეგიონალურადაც მოხდეს პროდუქციის ხელმისაწვდომობა ჩვენი მომხმარებლებისათვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, პროტეინის საწვდომობა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის ჯანმრთელობის და განვითარებისათვის. და ის ცოდნა, ის ძალიან დიდი რესურს, რომელიც კომპანიამ გაწია აღნიშნული მიმართულებით, გვინდა რომ ყველა ქართულ მოსახლეს და არ მხოლოდ ქართულ ჩვენ ექსპორტსაც გავს პროდუქცია აზერბაიჯანში და სომხეთში და გვინდა რომ მაქსიმალურად იყოს ყველასათვის. ანუ სრული ასორტიმენტი გადის უკვე თუ? აი ეს არა, ჯერჯერობით გადის მხოლოდ ხორცი, თუმცა ეხლა ვმუშაობთ შესაბამის სტრუქტურებთან იმისათვის რომ მოხდეს დამატებითი სასაქონლო კოდების რეგისტრაცია, იმისათვის რომ შევძლოთ უკვე ხორც პროდუქტების, აი მათ შორის რასაც ეხლა ახალი ქარხნის ფარგლებში ვაწარმოებთ, აღნიშნულის გატანაც უკვე საექსპორტო. და სად არის თქვენი პროდუქცია ახლა მისასტომი უცხოეთის ბაზრებზე? ეგ ეს რო ქათმის ხორცის სახით ხელმისაწვდომი არის აზერბაიჯანში და სომხეთშიც. ანუ ჩვენ აქტიურად ვახდეთ მაგას. მოთხოვნა როგორია? ა და ადგილობრივ ბრენდებთან მიმართებით როგორია კონკურენცია? საკმაოდ აქტიურია, ხო, მაგალითად, ნედლი ხორცი, მაგრამ სასომხეთზე ვიტყვი, ნედლი ხორცის მიმართულებით, ბაზ ნედლი ხორცის მიმართულებით დაახლოებით 30%-ამდე უჭირა, ასე რომ აქტიურად ვახდენთ აქედან ჩვენ ხორცის მიწოდებას და იქ უკვე BUBU-ს ბრენდია, იქაც ფართოდ წარმოჩენილი, როგორც სუპერმარკეტებში, ისე ამ გეოგრაფიის გაზაზე ხომ არ ფიქრობთ მომავალს სხვა კონკრეტულად? ეს და ჯერჯერობით გვინდა რომ მაქსიმალურად ავითვისოთ ის შესაძლებლობები რაც არის რეგიონში, ისევე რაც არის საქართველოში, ასე რომ ჯერჯერობით აღნიშნული მიმართულებით და მომხმარებლებისთვის უფრო ფართო ასორტი, ანუ ასორტიმენტზე მუშაობთ აქტიურად და ასევე ქსელებთანაც. ისეთ ქსელებთან მაგალითად როგორც არის KF-ს საერთაშორისო ბრენდებთან, იმისათვის რომ მივაწოდოთ უმაღლეს ხარისხის ახალი ხორცი. რომელი ბრენდი ახსენეთ? KF-ი. აა, KF-ში BUBU-ს გათამა. აა. ნაწილობრივ სხვა ბრენდები, სხვა ბრენდებსაც რა თქმა უნდა მოიხსენეთ, თუმცა ნაწილობრივ სწორედ ჩვენი ქათმის ხორც პროდუქტები. ხო, ეგ რაღაცნაირად მიანიშნებს ქათმის რესტორანში. არა, ეს რა ჩვენი საწარმო არის ძალიან თანამედროვე სტანდარტების, ჩვენ გვაქვს უმაღლესი სტანდარტი FSSC 22000 მიღებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანი არის იმისა, თუ რა ტიპის საწარმო გვაქვს ჩვენ, ასე რომ და მაქსიმალურად უნდა მოხდეთ ამაზე რა თქმა უნდა მომხმარებლების ინფორმირებაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა არის იმ პროდუქტის უკან, რასაც მათ ადამიანები დახლზე ხედავენ. კეთი, საინტერესოა, აქვს თუ არა კომპანიას უახლოეს და შესაძლებლობის საშუალებადიან მომავალში წარმოების გაზრდის შესაძლებლობა, თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოტენციალს უკვე მაქსიმალურად ვიყენებთ და მეტი გაზრდა უკვე ფიზიკურად შესაძლებელია? შესაძლებელია, წარმოების გააფართოებაც არის შესაძლებელი და დამატებითი მოთხოვნების შექმნა, ეს არის სწორედ ის აქტიური მიმართულება, რაზეც ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ. ჩვენ არის სხვა რა სამომავლო გეგმები აქვს ჩირინას უახლოეს მომავალში? ანუ ასორტიმენტის მიმართულებით, ასორტიმენტის კიდევ უფრო გაფართოება, ასორტიმენტის კიდევ უფრო დახვეწა და როგორც გითხარით, ამ ახალი ფორმატის მაღაზიებზე კიდევ მეტი მუშაობა იმისათვის, რომ მომხმარებლებს შევთავაზოთ ყველა ის პროდუქტი თუ სერვისი, რაც მათ ჩვენი მაღაზიის ფარგლებში უნდათ რომ მიიღონ. შვენიერი, შვენიერი, კეთი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატება ჩირინას, რა ვიცი, უკვე რეგიონებში და მათ შორის რეგიონის სხვა ქვეყნებშიც და რა ვიცი, მომავალში ცხადია გეოდებით BMG-ში ახალი სიახლეებით.
ساكمن ساغاموشي دغيس خورس პროდუქტების მწარმოებელი ქართული კომპანიის BUBU პლუსის მართვეულ პარტნიორს ქეთი ვაშაგიძეს მოასპინძლეთ, რომელთანაც კომპანიის მიმდინარე წლის შედეგები და სამაულო გეგმები მიმოვიხილეთ.